საჭიროების შემთხვევაში, რომელ სამედიცინო დაწესებულებას მიმართავთ ახალციხეში? ახალციხეში ალბათ მიმართავ იმედის კლინიკას, რომელიც გაიხსნა ალბათ, ეხლა ახალი გახსნილია, დიდი ხანი არცა, მაგრამ უფრო ის ნუ დაცულია, რავი, უფრო მეორე კლინიკასთან შედარებით, რავი, პირობები კარგია. უნი მეც. კლინიკა მეტია. საავადმყოფო ჩვეულებრივ. არც ერთ. უნდა ჭირდა საბა სარიგულარობა. არ, უფრო მეტიში. დაბლა რო არის. კერძო კლინიკა. ახალციხეში არც ერთ საერთოდ. იმიტომ რომ ახლა გავაჩინე ბავში და რა ვიცი, ვერ მომხედე კარგად რა. წავედი თბილისში. აი, ხსებით სავანტყოფო რო არის ძველი მანდ. ჯერჯერობით არსად არ მოსულა მე, არც ერთ სავანტყოფოში. მე პირადა არ მქონია შეკეთ. ეს უბრალოდ გამოკვლევულია წამალი და მიმაქვს გამაბარეს და ეგ არის, მეტი არა. ახლა იმედი ის სავანტყოფოში. ძალიან კარგად. ახალციხეში იმედის კლინიკითაც სარგებლობ და ზევით სამავთყოფოშიც სარგებლობ, ძველი სამავთყოფო არის ზევით. მე ადიგენში ცხოვრობ და იქ ძირითადად იქ მივდივარ. ნუ ერთი ბავში იმედიელში მყავს, მეორე ცენტრალურში აღრიცხვაზე და ხარ, რა ვიცი, განაჩინე სადღო. ცენტრალურ სამავთყოფოს ალბათ უფრო მეტად. რა ვიცი, ფიქრობ რომ უფრო კვალიფიკაციური სპეციალისტები არიან და იმიტომ ან დიდი ხნის საავადმყოფოა, სახელმწიფოა, დაზღვევა მაქვს და ალბათ მან უფრო ვისარგებლებდი.